ღმერთო, უფალო, ნუ წაგვაქცევ, ნუ დაგვაქცევ, ნუ დაგვამხობ. არა ვართ ღირსი შენგან პატიების, გვაპატიე უფალო. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარად დღე თქვენ სიცრუესას რახავს ენაი შენი, ვითარცა მახვილი აღლესილ ჰყავს შენ ზაკუაი. შეიყვარე სიბოროტე უფროის სახიერებისა თქვენ და სიცრუე უფროი სიმართლისა სიტყვისა თქვენ. შეიყვარე შენ ყოველი სიტყვაი დაქცევისაი და ენაი მზაკუარი. ამისთვის დაგამხვას შენ ღმერთმან სრულიად აღფხურას და განგხადოს შენ საყოფელთაგან შენთა და ძირნი შენნი ქვეყანით ცხოველთაით. იხილონ მართალთა და შეეშინოს და მასზე და იცინოდიან და თქვან თქვენზე, აჰა, ესე რა ადამიანი, რომელმან არ აყო ღმერთი მწემის, არამედ ესვიდა იგი სიმრავლესა სიმდიდრისა მისისასა და განძლიერდა იგი ამაოებითა თვისითა. ხოლო ჩვენ ვითარცა ზეთისხილი ნაყოფიერი საღ-საღ მთისასა ვესვავთ უფალო წყალობასა ღმრთისასა შენსასა. აღგიარებთ შენ რამე თუ ჰყავ და დაუთმო სახელსა შენსა, რამე თუ ტკბილ არს წინაშე წმინდათა შენთა.